სიმღერა დაიწყე ალბათ დაბადებიდან, მაგრამ ნუ სერიოზულად თვეებია, რამდენიმე თვეა. წელიწად ნახევარი ვიყავი ქუჩის მუსიკოსი. ვოის შემიტო ვიღებ მონაწილეობას, რომ ჩემ სიმღერაზე და ხმაზე ყოველთვის იყო აზრთა სხვადასხვაობა. და პროფესიონალური ჟიურისგან მინდოდა მოსმინა თუ მართლა როგორი ხმა მაქვს და როგორ მღერი. მოვემზადოთ პირველი კონკურსანტის სცენაზე. ძალიან მინდა, რომ პირველივე ნოტებისას გავიგო ის ძალიან მაგარი ხედის დაწმის ხმა. მოვიდა. მონაწილე მოვიდა. In charming town, they cool the rising sun. Era is Niazis ejaqis pirdapi. And it's been the ruin of many a pilgrim. Momtsans eseti tembri. Eta vaime. Ai kham nakhos. Mama there she გამარჯოს. გამარჯობა. გაგვეცანით და გითხარით რატომ დაიწყეთ ესე დაბლა? რატომ გაქვთ ესეთი უცნაურად საინტერესო ხმა? ესე დაბლა. მე ვარ სანდრო ლაშხი, 20 წლის თავისუფალი მეცნიერების სტუდენტი და ქუჩის მუსიკოსი. ვაუ. ესე დაბლა დაიწყე, იმიტომ რომ შემიძლია. სტორია. და ესე მაღლას ვერ დაუძახებ, მაგრამ ავედი, იმიტომ რომ იქაც კომფორტულად გრძნობ თავს, არანაკლებ. შენი ბენდი ყავს თუ? არა. არა, ხო? კუჩის მუსიკოს ვიყავი, ცოტა ხნის წინ დავანებე თავი. ჩემი შეყვარებულიც ლიზაც ფიქრობს, რომ ძალიან კარგად ვღერი. უბრალოდ მეუბნება, რომ ძალიან კარგად ვღერი, მაგრამ ჩემი აზრით მატყუებს, იმიტომ რომ ის უსმენს ბიონსეს და დანარჩენ თანამედროვე მომღერლებს და მე ძალიან მიყვარ ჰარდ-როკი და კლასიკური როკ-ენ-როლი. ამიტომ ძალიან შორს არის ეს ორი მიმდინარეობა ერთმანეთს. სიმღერის გარდა ვსწავლობ თავისუფალი მეცნიერებების ფაკულტეტზე. ჩემ ფაკულტეტს მოყვება ჩემი ჰობების უმეტესობა: ფოტოგრაფია, ხატვა, ხაზვა. გატაცებული ვარ მოტოებით. ნუ, მოტოციკლეტები არაფერ კავშირში არ არის, მაგრამ ძალიან მიყვარს. ბაიკი თბილისის ისეთ ქუჩებს წერინობა, რომელიც აქამდე არც კი გაგიგონია, ცალკე სიამოვნებაა. სხვა მიმდინარეობების განვითარებას მიუწევს საკუთარ თავში, მაგრამ საკუთარ თავზე მუშაობა გავაგრძელე. რა მიმართულებებია უკაცრავად? ფოტოგრაფია და ძირითადად დანარჩენი უნივერსიტეტის დარგები, ეს არქიტექტურა, ვოკალიც მათ შორის შედის უნივერსიტეტში, ფოტოგრაფია ასე შემდეგ. აი, სწორედ მევეძებ ჩემი გუნდისთვის ისეთ მომღერალს, რომელსაც არქიტექტურა ესმის. საკონცერტო დარბაზი მაქვს ასაშენებელი, ძურფასე მეგობრო. მაგას ერთი 10 წელი უნდა მაშინ და ამასობაში უფრო განვითარდება როგორც არქიტექტორიც და როგორც მუსიკოსი. ორდერებითაც შეგვიძლია გავაფორმო ტოსკანური კარგი ორდერებით. მითუმეტეს. სანდრო, მეც დავამატებ, რომ ანუ ძალიან მომწონს შენ ხმაში რაღაც ენერგია, ანუ ბოლოს რა თავიდან ცოტა მომეჩვენა, რომ
ძალიან კარგია რომ შეგილე და ფიქრობ რომ შეგილია იმ რეგისტრის სიმღერა ნუ ქვევით ფგულის ხო მაგრამ რაღაცები ცოტა გამომართავიყო და მეტი სამუშაო გაქვს მაგრამ რაღაც ძალიან მომწონს შენ ხმაში ეს ენერგია და ანუ თუ ჩემ მე ამირჩევ და ჩემ გუნჩი იქნები რაღაც სასწაულ რაღაცებს გავაკეთებთ მომავალში. ო, ნუ იგივე შემილია მეც თქვა, ეგრე. დაატყდა ხა წეწვაგლე ჯვა. იემე. იცი რა, მე საერთოდ რა თქმა უნდა, ეხა ნიასთან და სტეფანესთან რომ კონდეს საპაექრო, უფრო თამამი ვიქნებოდი. ეხა სალომესთან მაინც რაღაც მოკრძალებით, მაგრამ რა თქმა უნდა, შენისთანა მომღერალი და ისეთი რომელსაც დაბლა დაწყებაც შეუძლია და შენ მდგო აღლა ახლა მე ქთავაზობ იმას რომ მაქვს ის რომ დაბლა შემიძლია მაგრამ მე ქთავაზობ იმას რომ აი ეს დაბლა დაწყებიდან ძალიან მაღლა მიგიყვანთ და დავით მე ვფიქრობ რომ საინტერესოს გავხდით შენს მუსიკალურ ცხოვრებას დავწარწუთ სალიოსთან წავა თუ უნიკასთან წავა ვფიქრობ რომ სალიოსთან ოღონდ ერთადერთი რაც არის მე და სალომე შეთანხმებულები ვართ და ჩვენ ოთხივე რომ ესე კი არ გწინს მაგრამ უბრალოდ ჩვენ ხავართ ანუ შედეგის მიხედვით მაგრამ არის სიტუაციები როცა გწინს ნუ ძალიან და კულისებში სერიოზული ჩუმი რა გამიკეთე ნიკა და სხვანაირად უნათებს უკვე თვალებს ხლა იცის დამშვიდე და იცის რომ ბოისშია ვაცადოთ აბა ამ კაცს თქვი სანდრო, აბა გითხარი, ვისთან წახვალ? აბა, 7-მდე, 7, 6. სამი, 2, 1. სალიო. სამწუხაროდ ესე გადაწყვიტა, მაგრამ მაინც кайფი. მადლობა. წარმატებები. მადლობა. სალიო, გილოცავ, შენთან არის პირველი ბიჭი, ხო? მოგეთ. კი. ხარაბი. კარგი. შენი, გილო. მადლობა.